კლიენტმა პროცენტი და კავშირებით ის მხარეები, რომლებიც მონაწილეობდა ამ მთლიან პროცესში, გულისხმობ ჩემსა და შემდეგ გავრცელებულ გახმაურებულ დაპირისპირებას ობიექტებს შორის. Რა თქმა უნდა, ამაში ორი აზრი არსებობს, რომ ნაციონალური მოძრაობის იყო დაინტერესებული, ჩვენ შორის მოხდა იყო გარკვეულ წილად დაპირისპირება. Და ეს, რა თქმა უნდა, ასეც იყო, მოკლედ ამაზე დადასტურებით მე არ შემიძლია ვისაუბრო და ფაქტები დავდო. მეცოხარო ასე მოხდა ჩვენ შორის გარკვეული გაუგებრობა. Მე მზათო არ, ნაბიჯი გადადგა და უბრალოდ ქალბატონ ირმა ინაშვილს ინციდენტი ამოსორულია, მე ეს ვერ დავამთავრე, ინციდენტი ამოსორულია. მე დამირეკეს ჩემმა კოლეგებმა რამდენიმე წუთის წინ და მითხრეს, რომ ბატონმა ბედუკაძემ განაცხადა, რომ იყვნენ გარკვეული ძალები ჩართული ჩვენ შორის კონფლიქტში, რომის წუთ სამის გამო და მზადაა, რომ ბოდიშიც მოიხადოს. ამიტომ მე გამოვეხმაურე ამ განცხადებას და რა თქმა უნდა მოვიდოდი და ყოველთვის მივალ იქ, სადაც ადამიანი აღიარებს სიმართლეს და იტყვის იმას, რაც იყო და იყო ნამდვილად ჩარევა ამ საქმეში. არაერთი ძალა იყო ჩართული იმისათვის, რომ მომხდარიყო ხელოვნური დაპირისპირება ჩვენსა და ბატონ ბედუკაძეს შორის.